მოგესალმებით მეგობრებო, კავკასიური სახლის ერთ-ერთი პროექტის ინტერნეტ დღიურის ფარგლებში ვაგრძელებთ ლექციების ჩაწერას. თქვენ იცით, რომ ინტერნეტ დღიური უამრავ პროდუქტს ქმნის მთელი წლის განმავლობაში, ქართულ-რუსულ ლიდიალოგის თემებზე, ლექციებსაც გთავაზობთ, რეპორტაჟებსაც, ფილმებსაც. აი დღეს აი ამ შემეცნებით სეგმენტს გავააქტიურებთ და გვექნება პოლიტიკის მეცნიერების ერთ ძალიან სპეციფიკურ საკითხზე საინტერესო ლექცია. მგონი უკვე შემიძლია, რომ დარბაში აღარავინ აღარ დარჩა, შემიძლია რომ მოვიხსნა პირბადე და ასე დავიწყოთ ჩვენი მუშაობა. ჩვენ დღევანდელი ლექციის თემა გახლავთ მულტიპარტიული სისტემების განსაკუთრებული თავისებურებანი ისრაელის სახელმწიფოს მაგალითზე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისრაელზე. სამწუხაროდ ისრაელის შესახებ მსჯელობა მხოლოდ ომისა და მშვიდობის კონტექსტში მიმდინარეობს, ან ქართულ-ებრაული ურთიერთობების კონტექსტში. არავინ არ ცდილობს საქართველოში, რომ ცოტა უფრო შიგნით ჩავიხედოთ ჩვენ ისრაელის სახელმწიფოს საზოგადოებაში, გავარკვიოთ, რა სოციალურ ფენებთან გვაქვს საქმე, როგორი არის დემოკრატიული გამოცდილება ისრაელის სახელმწიფოსი და რაც მთავარი, არავინ არ ცდილობს, რომ გავაანალიზოთ თუ რომელი აქტორები, რომელი ძალები იღებენ გადამწყვეტ მონაწილეობას პოლიტიკური პროცესის ფორმირებაში, ვინ არის მთავარი სიტყვის თქმელი ისრაელის პოლიტიკის შიგნით. აი ამ კითხვაზე პასუხი ჩვენ იშვიათად გვაქვს ხოლმე. მე არ გახლავართ ისრაელის სპეციალისტი, ისრაელის სახელმწიფოს ასე ვთქვათ ღრმა მცოდნე, მაგრამ მე გახლავართ პარტიული სისტემების სპეციალისტი, პოლიტიკური პარტიების სპეციალისტი და ამ ქვეყანაზე მის კონტექსტზე საუბარი შემიძლია სწორედ პარტიული გადმოსახედიდან, პოლიტიკური პარტიების გადმოსახედიდან და დღეს სწორედ ამ მიმართულებით შევეცდები თქვენთან ერთად მუშაობას. მოდით დავიწყოთ. სანამ თვითონ პარტიულ სისტემებზე გადავალთ, მგონი ერთი-ორი სიტყვა უნდა ვთქვათ ისრაელის დემოკრატიულ გამოცდილებას. ბევრს გონია, რომ ისრაელის სახელმწიფო არსებობა დაიწყო მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში. და გონიათ, რომ მანამდე დემოკრატიული გამოცდილება ამ ხალხს ნაკლებად ჰქონია. ვიფიქრობენ, რომ რადგან ისინი მუდმივ დევნილობაში და მრავალასწლოვან დევნილობაში იმყოფებოდნენ, არ ჰქონდათ საშუალება შეემუშავებინათ გარკვეული ტიპის დემოკრატიული სტრუქტურები. მაგრამ ეს რწმენა წარმოდგენა, მეგობრებო, არის არასწორი, ცდარი. ისრაელს სახელმწიფოს შექმნამდეც აქვს ძალიან დიდი დემოკრატიული გამოცდილება და რამდენიმე მაგალითს მე დღეს თქვენთან ერთად მიმოვიხილავ. მაგალითად, ცოტა ხნით გადავინაცვლოთ მე-19 საუკუნეში უფრო სწორად და მე-19 საუკუნის ევროპას დავაკვირდეთ. განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპას. როგორ ცხოვრობდნენ იქ ებრაული თემის წარმომადგენლები? მათი ცხოვრების წესი, მეგობრებო, ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ იყვნენ ტრულგამ გარემოცვაში, მათდამი მაინც და მაინც კეთილგანწყობილნი არავინ არ იყვნენ ირგვლივ მყოფი ხალხებიდან. შესაბამისად უწევდათ მათ შედარებით უფრო განცალკევებით ცხოვრება, შედარებით უფრო მეტად იზოლირებულად ცხოვრება. და აი ამ ტრულ გარემოში ისინი უნდა გადარჩენილიყვნენ. მათ თავი უნდა დაეხსნათ აი ამ ტრული გარემოსგან. აქედან გამომდინარე, მე-19 საუკუნის აღმოსავლეთ ევროპაში ებრაელები იზოლებულებიც იყვნენ და თავი მათ ინტერესებში შედიოდა, რომ გარკვეული ტიპის თვითორგანიზების ფორმები შეეძინათ. გარკვეული თვალსაზრისით თვითორგანიზებულიყვნენ. აი ეს იყო მათი ამოცანა და მე-19 საუკუნეში, მანამდეც, მაგრამ მე-19 საუკუნეში უკვე ჩვენ დოკუმენტები მოგვეპოვება და უკვე ფაქტების საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, როგორი თვითმართველობა ჰქონდათ აღმოსავლეთ ევროპაში მცხოვრებ ებრაელებს. ისინი ირჩევდნენ თავიანთ როგორც სასულიერო, ასევე სამოქალაქო ლიდერებს. უზრუნველყოფდნენ თავიანთ დასახლებას გარკვეული ტიპის კომუნალური საჭიროებებით. ამავდროულად სჭირდებოდათ გარკვეული ტიპის სტრუქტურები, რომლითაც რესურსებს გაანაწილებდნენ თემის შიგნით. რესურსებს გადაანაწილებდნენ თავიანთი თემის სხვადასხვა წევრებს შორის.
აუცილებელი იყო ასევე სოციალური კეთილდღეობის გარკვეული ინსტიტუტების შექმნა, აღსრულების გარკვეული მექანიზმების შექმნა აი ამ თემის შიგნით, გარკვეული ტიპის არაფორმალური სტრუქტურები სხვადასხვა ქვეყნებთან, სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებთან ურთიერთობებისთვის და ასე შემდეგ. მოკლედ, მე-19 საუკუნის აღმოსავლეთ ევროპაში ებრაული თემები თავიანთ პატარა ჯგუფებში, პატარა დასახლებებში უკვე ქმნიდნენ გარკვეული ტიპის სტრუქტურებს, სადაც ხდებოდა ლიდერთა არჩევა, სადაც ხდებოდა რესურსების გადანაწილება, სადაც ხდებოდა გარესამყაროსთან ურთიერთობა, სადაც ხდებოდა ებრაული სამართლის აღსრულება და სადაც ხდებოდა მტრულ ან კეთილგანწყობილ გარესამყაროსთან ურთიერთობა. ეს უკვე, მეგობრებო, გარკვეული ტიპის ჩანასახია. Ара демократия, მაგრამ მართველობის, ანუ თლად ეხა დემოკრატიას ცხადი ამას ვერ უწოდებთ, მაგრამ მართველობა, არჩევითობა, გადაწყვეტილების მიღების პროცესში ხალხის მონაწილეობა გარკვეულ წილად უკვე მე-19 საუკუნის აღმოსავლეთ ევროპაში შეინიშნებოდა. Ასე რომ პირდაპირ საპარლამენტო დემოკრატიაში 1948 წელს არ მოხვედრილან ებრაელები, ისინი სოფლის სხვადასხვა კუთხეში, განსაკუთრებით კი აღმოსავლეთ ევროპაში ქმნიდნენ პირველ მექანიზმებს თვით ორგანიზებისა, არჩევისა და საკუთარი სამართლის და საკუთარი ინსტიტუტების საქმიანობისა. მაგრამ ესეც არ არის მხოლოდ ებრაელთა დემოკრატიული გამოცდილების ნიშანი. ჩვენ შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ გარკვეული თვალსაზრისით, შეგვიძლია ვისაუბროთ სიონისტურ მოძრაობაზე. სიონისტურმა მოძრაობამაც ასევე ძალიან დიდი წინაპირობები შექმნა თანამედროვე ისრაელის სახელმწიფოს შექმნისთვის და არა მხოლოდ სახელმწიფოს შექმნისთვის, არამედ ამ სახელმწიფოს დემოკრატიულ წესებზე, წესებით ორგანიზებისთვის, ხომ? ჩვენ შეგვიძლია მოკლედ გავიხსენოთ სიონისტური მოძრაობა როგორ დაიწყო. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ აი ეს დევნა, შევიწროვება, იზოლირება ებრაელებისა ძალიან მაღალ მასშტაბებამდე მივიდა ევროპის ბევრ ქვეყანაში და ანტისემიტიზმი, ებრაელთა სიძულვილი ძალიან მაღალ დონეზე ავიდა ევროპულ საზოგადოებებში და მაშინ არსებობდნენ გარკვეული ინტელექტუალური წრეები, ჯგუფები ებრაელთა საზოგადოების შემადგენლობაში, რომლებმაც დაიწყეს ფიქრი, როგორ შეიძლება დაეღწიათ თავი აი ამ შევიწროვებისთვის და სიონიზმის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ბატონი თეოდორ ჰერცლი, რომელსაც თქვენ ხედავთ აი ამ სლაიდზე, ბატონ თეოდორ ჰერცლი თავიდან მომხრე იყო იმისა, რომ ებრაელები დადგომოდნენ ასიმილაციის გზას. მას სადამე გამხდარიყვნენ ევროპული საზოგადოების წევრები, შეეძინათ ის ნიშნები, რაც ევროპულ საზოგადოებებს ჰქონდათ, უარი ეთქვათ თავიანთ უნიკალურ ავთენტურ მახასიათებლებზე. შერწყმულიყვნენ ევროპულ საზოგადოებებთან, მაგრამ თქვენ იცით, რომ შემდეგ 1894 წელს ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი მოხდა საერთოდ ევროპის ისტორიაში. კერძოდ 1894 წელს ცნობილი გახდა მიმოწერა, გახმაურდა მიმოწერა საფრანგეთის სამხედრო შტაბის წარმომადგენლებსა და გერმანიის სამხედრო შტაბის წარმომადგენლებს შორის და საფრანგეთის შტაბის წარმომადგენელი გერმანიას აწვდიდა სახელმწიფო მნიშვნელობის დოკუმენტებს, ცნობებს, ინფორმაციებს. მოკლედ, ჯაშუშობასთან ჰქონდა საქმე და ამ ჯაშუშობაში ბრალი დადეს არა ნამდვილ დამნაშავეს, ეროვნებით ფრანგს, რომელმაც გარკვეული სიკეთების სანაცვლოდ, ქრთამის სანაცვლოდ, სამშობლოს ღალატის სანაცვლოდ გასცა ეს ინფორმაცია, არამედ ბრალი დადეს იმ პერიოდში საფრანგეთის ჯარში მომსახურე კაპიტან დრეიფუს. დრეიფუსის საქმე ყველას შესანიშნავად მოგეხსენებათ და მთელი ევროპა საუბრობდა დრეიფუსის საქმეზე. Და მთელი ევროპა წუხდა, ინტელექტუალური და განათლებული ევროპა, პროგრესული ნაწილი ევროპული საზოგადოებისა წუხდა იმაზე, რომ აი ამ ანტისემიტურმა საზოგადოება, კაპიტანი დრეიფუსი, მხოლოდ იმიტომ დაადანაშაულა ჯაშუშობაში, რომ იგი იყო ეროვნებით
ebraeli, დაიწყო მისი დევნა, დაიწყო მისი შევიწროვება, დაიწყო მისთვის ცილის წამება, მისი ცილის წამება, მისთვის მცდარბრალდებაში ეჭვის მიტანა. Და საზოგადოება დრეიფუსის საქმემ ორად გახლიჩა. Და ანტისემიტიზმის აფეთქებაც გამოიწვია, მაგრამ გამოიწვია ის, რომ ამ ანტისემიტიზმს ცოტა სხვანაირად შეხედეს ადგილობრივი საზოგადოების წარმომადგენლებმა, ებრაული თემის წარმომადგენლებმა და აი თეოდორ ჰერცლმაც გარკვეული ტიპით, გარკვეული თვალსაზრისით გადაიაზრა თავისი ხედვა, რომ ანტისემიტიზმისგან, შევიწროვებისგან, განადგურებისგან გამოსავალი არის არა ასიმილაცია, ანუ შერწყმა ევროპულ საზოგადოებებთან, არამედ გამოსავალი არის ცალკე სახელმწიფოს დაარსებაში. Და აი თქვენ ხედავთ სლაიდზე 1896 წელს ვენაში გამოდის თეოდორ ჰერცლის ნაშრომი ებრაელთა სახელმწიფო, ებრაელთა საკითხის თანამედროვე პირობებში გადაწყვეტის გამოცდილება. ეს ერქვა ამ წიგნს და რო არ გაგვიგრძელდეს ამ თემაზე საუბარი, აი ამ წიგნის გამოქვეყნებას, ჰერცლის მხრიდან ამ იდეის წამოყენებას მოყვა დიდი მოძრაობა, სიონისტური მოძრაობის დაწყება მთელ მსოფლიოში, რომელთა მიზანი იყო, რომ ისტორიულ მიწაზე, აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში, ანუ მაშინდელ პალესტინის ტერიტორიაზე, შექმნილიყო ებრაელთა ეროვნული კერა და აი აქ იწყება დემოკრატიულ გამოცდილებაზე ლაპარაკი. Აქ უნდა დავიწყოთ უფრო სწორად. Ჯერ ერთი დრეიფუსის საქმის გამო ძალიან კარგად მოხდა ებრაული თემის ორგანიზება, დარაზმა, გამოიკვლიეს ებრაელებმა, ვინ არიან მათი პარტნიორები, ვინ არიან მათი მტრები, ვის შეიძლება ენდნონ, ვის შეიძლება არ ენდნონ და აი ორგანიზების თვალსაზრისით დიდი საქმე გააკეთა აი ამ დრეიფუსის საქმე. Ბევრი გამოაფხიზლა, ხომ? Და ამ ადამიანებს ჭირდებოდათ გარკვეული ტიპის სტრუქტურა. Structura, სადაც გამოხატავდნენ თავის თავს, სადაც თავის საქმეებს მოაგვარებდნენ და 1897 წელს მუშაობას იწყებს პირველი სიონისტური კონგრესი, დაარსდება საერთაშორისო სიონისტური მოძრაობა, დაარსდება გაზეთი Die Welt, რომელსაც იყენებენ თავიანთი იდეების პროპაგანდისტვის და ასე შემდეგ. Მაშ სადამე მეგობრებო, იქმნება ორგანიზაცია, რომელსაც ჭირდება მართვა. Იქმნება კონგრესი, სადაც არიან განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანები წარმოდგენილი. Იქმნება სივრცე, სადაც ებრაელები იწყებენ ჯერ ერთმანეთთან აზრების შეჯარებას, ერთმანეთთან დებატებს, ერთმანეთთან ასთაგაცვლა-გამოცვლას და შემდეგ აი ამ გაცვლა-გამოცვლის საფუძველზე შემუშავებული აზრი უნდა მივიდეს დანარჩენ სამყაროსთან. Და ეს სიონისტური კონგრესი არამარტო შიგნით თუხთუხებს, არამხოლოდ შიგნით დავობს სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, არამედ ის იწყებს ნელ-ნელა თანამშრომლობას სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებთან და მათთან ათანხმებს საკითხებს. Აი, რამდენად დაუჭერთ მხარს ისრაელის სახელმწიფოს შექმნას, ან ეროვნული კერის შექმნას აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში, რას შეეწინააღმდეგებით, რას მიემხრობით. Ანუ ნახეთ, სიონისტური ორგანიზაცია და სიონისტური კონგრესი იძენს გარკვეული ტიპის ნიშნებს სახელმწიფოსი. Ხომ? Ფაქტობრივად ეს კონგრესი აქვს წარმომადგენლობითი ორგანოს ფუნქცია. ისრაელის საერთაშორისო სიონისტური მოძრაობას როგორც ორგანიზაციას აქვს აღმასრულებლის ფუნქცია. ჩდებიან პირველი ეგრეთ წოდებული აგენტები, ანუ დიპლომატები, რომელთაც ამ ორგანიზაციის საქმეები გააქვთ სხვაგან. Მოკლედ, იწყება დემოკრატიული ნიშნების გაჩენა ებრაულ თემში, ასთაგასთვა გამოცვლა სიონისტური საზოგადოების შიგნით, სწორედ აი ამისი ერთ-ერთი გამოვლინება და შეგვიძლია ისე მაგალითისთვის გავიხსენოთ ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა სიონისტური მოძრაობის ისტორიიდან. Კერძოდ 1903 წელს მოხდა ძალიან დიდი დარბევა ქალაქ კიშინიოვში, მოლდოვის, დღევანდელ მოლდოვის რესპუბლიკაში, ებრაელების პოგრომი მოხდა, დარბევა მოხდა. Და ანუ ეს იყო, ეს მოვლენა იყო კიდევ ერთი გამოვლინება, როგორ მტრულად არის განწყობილი
სხვადასხვა ქვეყნის მოსახლეობა ებრაელთა მიმართ და გაჩნდა შიში, მათ შორის შიში გაუჩნდა თეოდორ ჰერცლსაც, რომ ჩვენ თუ პალესტინაში შევქმნით სახელმწიფოს, შეიძლება იქ ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეგხვდეს, დიდი უბედურებები გადაგხვდეს თან. Და მოდით თქვა თუ არის რელიგიურ ისტორიულ რეალობაზე და გადმოვინაცვლოთ ცოტა თანამედროვე ეპოქაში და მოდით აი ჰერცლის პოზიციაც ასეთი იყო, რომ სახელმწიფო დავაარსოთ არა ისრაელის დღევანდელ ტერიტორიაზე, არამედ ბრიტანეთის იმპერიაში, რომელიმე კოლონიაში, რომელიმე ძალიან მეჩხერად დასახლებულ მხარეში და თქვათ იქ დიდი ბრიტანეთის მთავრობასთან ყოველთვის ახლო ურთიერთობა ჰქონდათ სიონისტური მოძრაობის წარმომადგენლებს და დიდი ბრიტანეთის ფინანსურ ეკონომიკურ ელიტასთანაც და თქვათ ჰერცლის მას შემოიტანა სხვებთან ერთად წინადადება, რომ უგანდაში აფრიკაში დაერსებინათ ისრაელის სახელმწიფო. აი ამან მაგალითად აი ეს დაპირისპირება და სხვადასხვაობა, ჭიდილი სიონისტური მოძრაობის სხვადასხვა ფრთებს შორის კიდევ უფრო ინტენსიური გახადა და ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დადგა ეს მოძრაობაც. ანუ მე ამ მაგალითიც მოხმობით, რისი თქმა მინდა, რომ ნახეთ ძალიან მაღალი დონის, ასე ვთქვათ, პლურალიზმი არსებობს და თვითონ სიონისტური მოძრაობის შიგნით მრავალფეროვნება, მრავალგვაროვნება არსებობდა ამ მოძრაობის შიგნით და მათი ჭიდილი შემდგომში ხდებოდა ხოლმე ისრაელის მრავალ პარტიულობისა თუ დემოკრატიულობის წინაპირობა, მისი ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი, მისი ასე ვთქვათ წინამორბედი მოვლენა შეიძლება ყოფილიყო დემოკრატიის საფუძვლები, მოკლედ ნამდვილად სიონისტური მოძრაობის საქმიანობაში ნამდვილად ჩანს, მაშინ ჩაისახა, მაშინ გაჩნდა ასე ვთქვათ პირველი ელემენტები. ისრაელი მეგობრებო, გამორჩეული ქვეყანა გახლავთ იმ თვალსაზრისითაც, რომ სანამ შეიქმნებოდა ისრაელის სახელმწიფო, მანამდე შეიქმნა სახელმწიფოს მსგავსი ფუნქციების მქონე სტრუქტურა. და ეს სტრუქტურა გახლდათ პოლიტიკური პარტია. ანუ ისრაელი არის სახელმწიფო, რომელიც სანამ შედგებოდა როგორც სახელმწიფო, მანამდე არსებობდა პარტიის სახით აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში ყოველ შემთხვევაში. აი ესეც ჩემმა სტუდენტებმა მაგალითად იშვიათად იციან ხოლმე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში, რომ ისრაელში, ისრაელის დღევანდელ ტერიტორიაზე ებრაელებმა დაბრუნება დაიწყეს არა თქვათ ორ მსოფლიო ომს შორის პერიოდში, არა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, არამედ გაცილებით უფრო ადრე. დაბრუნება დაიწყეს მათ ისრაელში მე-19 საუკუნის მიწურულს. პალესტინაში მაგალითად 1900-იან წლების დასაწყისში უკვე ძალიან შესამჩნევი გახდა პატარა ებრაული სამეურნეო დასახლებები, კომუნები, რომელთაც კიბუცი ეძახდნენ, კიბუცებს ეძახდნენ. ანუ მე რისი თქმა მინდა, რომ მე-19 საუკუნის ბოლოდან ებრაელებმა დაიწყეს დაბრუნება პალესტინის, მაშინდელ პალესტინის ტერიტორიაზე და იქ დასახლდნენ, მეგობრებო, პატარა სამეურნეო კომუნების სახით. ეს სამეურნეო კომუნა კიბუცი რა იყო, რომ რამდენიმე ოჯახის არაწევრებიც მათ შორის ცხოვრობდნენ ერთ კარმიდამოში, ამუშავებდნენ საერთო მიწას, ჰქონდათ საერთო შემოსავალი, ამ შემოსავალს ანაწილებდნენ თავიანთი საერთო საჭიროებების მიხედვით, ქმნიდნენ აი ამ სამ კარმიდამოსთვის აუცილებელ კომუნიკაციებს, აუცილებელ ინფრასტრუქტურას. მოკლედ ეს იყო კოლექტიური ცხოვრების ფორმა ებრაელთათვის, აი გარკვეული ტიპის აი ამ საოჯახო, სამეურნეო, კომუნალურ გაერთიანებებში, ხომ? და მე მინდა რომ თქვენც იცოდეთ, რომ მაშინ მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში ასეთ კარმიდამოებში ცხოვრება
ასეთი კოლექტიური შრომა უდაბნოში, სადაც არაფერი არ იყო, სადაც ელემენტარული პირობებიც არ იყო შექმნილი, ურთულეს ამოცანას წარმოადგენდა. Წარმოიდგინეთ, მეგობრებო, რომ ებრაელები შეერთებული შტატებიდან, ევროპიდან, მეტნაკლებად ურბანიზებული, განვითარებული სივრცეებიდან, მართალია დიდი ზეწოლის პირობებში ცხოვრობდნენ, მაგრამ მაინც განვითარებულ თანამედროვე ქალაქებში ცხოვრობდნენ ისინი. Აი იქიდან აიკრავენ ხოლმე ნაბადს და ან ოჯახებად, ან ინდივიდუალურად მიდიან სადღაც კომუნალურ დასახლებაში. Სრულიად უცხო ადამიანებთან ერთად და იმ უდაბნოში უმძიმესი შრომის ფასად ცდილობენ თავიანთი კიბუცების გადარჩენას, თავიანთი კიბუცების გაძლიერებას, ელემენტარული დოვლათის შექმნას აი ამ კიბუცებში. Მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი მოიქცა ესე. Და სიონისტური მოძრაობა რაც უფრო გაძლიერდა, მით უფრო დიდი იყო მსოფლიო ებრაელთა შორის მოწოდება, რომ დაბრუნდით ისტორიულ მიწაზე, დაბრუნდით ისრაელში, დაბრუნდით აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში, მოდით კიბუცებად დავიწყოთ ცხოვრება და ნელ-ნელა 1900-იან წლებში, 1910-იან წლებში, 1920-იან წლებში უკვე ამ კიბუცების რაოდენობა ძალიან გაიზარდა. Მერე იყო იცით თქვენ ეგრეთ წოდებული ბალფურის დეკლარაცია, რომლის საშუალებითაც ებრაელების დაბრუნება უფრო გაადვილდა, იმიტომ რომ დიდმა ბრიტანეთმა, როგორც პალესტინის გამგებელმა, ცნო ებრაელთა კერის შექმნის აუცილებლობა, ამიტომ ბევრი ადამიანი დაბრუნდა მოკლედ. ეს კიბუცები გადაიქცნენ უფრო დიდ დასახლებებად. ამ დასახლებებს დაჭირდათ გზები, წყლის მიყვანა, დაჭირდათ ბრიტანელი ადმინისტრატორებისგან და ადგილობრივი არაბული მოსახლეობისგან დაცვა, დაჭირდათ წესრიგის უზრუნველყოფა აი ამ დასახლებების შიგნით. Ანუ ნელ-ნელ აუცილებელი გახდა საპოლიციო ფუნქციების შესრულება, თავდაცვის ფუნქციების შესრულება აი ამ ახალ დასახლებებში, ადმინისტრაციული ფუნქციების შესრულება, ჯანდაცვის მიწოდება. Აუცილებელი გახდა თქვათ ელემენტარული სამართლის აღსრულება, გაჩნდა აი ამ პატარა დასახლებების ერთობაში საკომუნიკაციო საშუალებები თქვათ გაზეთის სახით, რადიო კვანძის სახით მომავალში. უკვე დაიწყეს მოხელეების არჩევა ამ დასახლებებმა. მაგრამ სახელმწიფო არ აქვთ. საპოლიციო ფუნქციას ასრულებენ, თავდაცვის ფუნქციას ასრულებენ, უამრავ ფუნქციას ასრულებენ, მაგრამ სახელმწიფო არ აქვთ. ვინ შეიძლება თავი მოუყაროს აი ამ ყველა ადმინისტრაციულ ფუნქციას ერთი ქოლგის ქვეშ თავი? Რა სტრუქტურა შეიძლება აღმოჩნდეს აი ამ ფუნქციების გამაერთიანებელი აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში? Და აი ამ დროს თქვათ სწორედ ისრაელის ტერიტორიაზე უკვე ოფიციალურად ძალიან ძლიერდება ადგილობრივი შრომის ფედერაცია, ანუ პროფკავშირები, და ძალიან ძლიერდება შრომის პარტია. Და შრომის პარტია და პროფკავშირები ხდებიან ფაქტობრივად სახელმწიფო ფუნქციების შემსრულებელი მთავარი სტრუქტურები აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში და აი ამ პარტიას სათავეში უდგას ისრაელის სახელმწიფოს დამაარსებელი დოვჩიკ გრინი, რომელსაც ჩვენ კარგად ვიცნობთ როგორც ბატონ დავით ბენგურიონად. ბენგურიონი ჯერ ბენგურიონმა აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში ჯერ შექმნა პარტია. ამ პარტიას დაუქვემდებარა ეს დასახლებები და მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მოხერხდა სახელმწიფოს ჩამოყალიბება. და სხვათა შორის ბენგურიონს ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ჰყავდა აი ამ თავისი პარტიის მშენებლობის საქმეშიც და თავის მის მოწოდებებს ბენგურიონი ყოველთვის მოუწოდებდა ებრაულ თემს, რომ დაბრუნდით, მერე რა რომ აქ ცუდი ვითარება, მერე რა რომ აქ თქვათ კონფლიქტები გვაქვს, მერე რა რომ აქ ფუფუნება და კეთილდღეობა და კომფორტი ჯერ არ არის, მაგრამ დაბრუნდით, ეს არის ჩვენი სიონისტური ამოცანა და მიზანი. და აი მაგალითად ხაიმ ვეიცმანი, ისრაელის სახელმწიფოს პირველი პრეზიდენტი, ძალიან ცნობილი ქიმიკოსი თუ არ ვცდები, შეშფოთებული იყო
ebraelთან მდგომარეობით აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვისპირეთში, იმიტომ რომ კონფლიქტები იყო არაბებთან და ბრიტანელებთან, შიმშილიც იყო, უმუშევრობაც იყო, ძალიან დიდი ეკონომიკური სიდუხჭირე იყო და ის ვერ ხედავდა, თქვათ, ხშირად და ხანდახან იმის აუცილებლობას, რომ ეს სწრაფად ჩქარ და ინტენსიურად მოხდარიყო დაბრუნება პალესტინის ტერიტორიაზე. მაგრამ აი დავით ბენ-გურიონი ამისი მთავარი, ასე ვთქვათ, გამხმოვანებელი იყო ამ იდეის, დაბრუნების, ალის იდეის მთავარი აპოლოგეტი იყო და შესაბამისად იყო შესანიშნავი ორგანიზატორიც. იმიტომ რომ ხო დაბრუნება ხო საქმე არ არის, გარკვეულ წესრიგში უნდა მოქცეულიყვნენ აი ეს ადგილობრივი მოსახლეები და პოლიტიკური პარტია, შრომის პარტია გახდა სწორედ აი ამ ის საფუძველი, რომ სახელმწიფოს მსგავსი პროტო სახელმწიფოს ფუნქციების მქონე სტრუქტურა შეიქმნა პალესტინის მაშინდელ ტერიტორიაზე და აი ეს სლაიდზე ხედავთ, რომ მათ ჰქონდათ ავიანთი სალაროებიც, ჯანდაცვისა და განათლების სერვისებიც, თვითონ პარტია და პროფკავშირი ხელს უწყობდა კომუნალური საჭიროებების უზრუნველყოფას, ტრანსპორტს, ჰაგანა აქ წერია, ეს იყო თქვათ პარამილიტარისტული, ანუ არმიის ნიშნების მქონე სტრუქტურა, რომელიც იცავდა ამ ხალხს შემოტევებისგან და დაპირისპირებისგან და თავდასხმაშიც მონაწილეობდა ხოლმე. მოკლედ, ისრაელი არის სახელმწიფო, რომელსაც საფუძველი პარტიამ ჩაუყარა სწორედ იქ, შორეულ აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში. მოკლედ, რომ შევაჯამოთ, ისრაელის დემოკრატიას სწორედ აი ეს საფუძვლები აქვს, ხომ? თვითორგანიზება და არჩევითობა 19 საუკუნის აღმოსავლეთ ევროპულ ქალაქებში, მისი დემოკრატიული გამოცდილების და მრავალგვაროვნების, მრავალფეროვნების გამოცდილების საფუძველი არის სიონისტური მოძრაობა და იქ დაწყებული მსჯელობები და ასთაგაცვლა, გამოცვლა და იდეათა ჭიდილი და ისრაელის დემოკრატიის საფუძველი ასევე არის 1900-იანი წლებიდან დაწყებული, ვიდრე 1948 წლამდე, ანუ ნახევარსაუკუნოვანი ისტორია ისრაელში ხალხის ორგანიზებისა, უკვე პალესტინის ტერიტორიაზე ხალხის ორგანიზებისა და აი ამ შემთხვევაში თავარი დემოკრატიული ძალა, ანუ ამ 50 წლის განმავლობაში, მეოცე საუკუნის პირველი ნახევრის განმავლობაში, ებრაელთა თავარი მამოძრავებელი დემოკრატიული ძალა სწორედ შრომის პარტია იყო. ასე რომ წინაპირობები არსებობს. წინაპირობები მრავლად არის. მოდით ახლა აი ამ წინაპირობებს თავი დავანებოთ და გადავიდეთ უკვე დღევანდელ პარტიულ ლანდშაფტზე, პარტიულ სისტემაზე, რომელიც ფორმირებული არის ისრაელში. და დავსვათ შეკითხვა, რა ახდენს გავლენას პარტიული სისტემის ჩამოყალიბებაზე. დიდი მეცნიერები თანხმდებიან, რომ პარტიული სისტემის ჩამოყალიბებაზე გავლენას ბევრი ფაქტორი ახდენს. მაგრამ მათ შორის ყოველთვის ხაზს უსვამენ ორ თავარ ასპექტს. პირველი გახლავთ ის, თუ როგორი პოლიტიკური სისტემა, კონსტიტუციური მოწყობა, როგორი პოლიტიკური წესრიგია ქვეყანაში, ანუ პოლიტიკური სისტემა განაპირობებს პარტიების რაობას, მათ რაოდენობას, ფორმას, შინაარს, ურთიერთმიმართებებს. და მეორე ასპექტი, რაც განაპირობებს პარტიული სისტემის შინაარს, ეს არის სოციალური სტრუქტურა. როგორი სოციალური ფენებისგან, რა სოციალური ჯგუფებისგან შედგება საზოგადოება. მოდით გავყვეთ აი ამ ორ ასპექტს. დავიწყოთ შედარებით უფრო მარტივი ასპექტით, შედარებით ასპექტით, რასაც ქვია პოლიტიკური სისტემა. აი როგორი პოლიტიკური სისტემაა ისრაელში შექმნილი? თქვენ ხედავთ სლაიდზე შესაბამის სქემას. ისრაელმა კონსტიტუცია არ მიიღო 1948 წელს, როდესაც სახელმწიფოს არსებდა, იმიტომ რომ ეს კონსტიტუციის მიღება დაკავშირებული იქნებოდა უამრავ, ასე ვთქვათ, შეუთანხმებელ დეტალად დეტალთან და ძალიან დიდი ხანი დაჭირდებოდა კონსტიტუციის ყველა ასპექტის შეთანხმებას. ამიტომ ისრაელმა მიიღო დაარსების დღიდან რამდენიმე ძირითადი კანონი, რომელმაც მოაწესრიგა პოლიტიკური ცხოვრება.
Da, am zilit at canone bidan, ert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 
და წესები საკანონმდებლო ორგანოს შესახებ, კნესეთის შესახებ. მოკლედ და კონკრეტულად რომ თქვათ, ისრაელმა დაარსების დღიდან აირჩია საპარლამენტო რესპუბლიკის გზა. საპარლამენტო რესპუბლიკა არ უნდა გამოვიყენოთ ეს ტერმინი, საპარლამენტო მართველობის გზა. ისრაელი გახდა ქვეყანა, სადაც უზენაესი ბატონი ქვეყნის მთავარი გამსაზღვრელი პოლიტიკური ცხოვრებისა გახლდათ კნესეთი, მათი საკანონმდებლო ორგანო. ანუ პარლამენტი არის სული და გული ისრაელის პოლიტიკური სისტემისა. პარლამენტიდან იწყება ყველა პოლიტიკური პროცესი და პარლამენტში უმრავლესობა წყვეტს ქვეყნის ბედს. ყველაზე მთავარი ინსტიტუტი სწორედ კნესეთი გახლავთ ისრაელის პოლიტიკური ცხოვრებისა. შესაბამისად, სადაც პარლამენტებია ძლიერი მეგობრებო და საპარლამენტო სისტემები როგორც წესი წახალისებენ ხოლმე პარტიულ ცხოვრებასაც. იმიტომ რომ პარლამენტი კოლექტიური ორგანოა. პარლამენტში მრავალ ჯგუფს შეუძლია ერთად მოხვედრა. პარლამენტი გულისხმობს მართლობას ჯგუფების ჭიდილისა და შეთანხმების საფუძველზე. ხოლო საპარლამენტო რესპუბლიკებში იცით რომ ერთი ადამიანს აირჩევ და ის იმ ერთ ადამიანზე კი პარლამენტსაც გავლენა და საზოგადოებასაც, მაგრამ მაინც ინდივიდუალური ინსტიტუტი არის მთავარი გამწევი ძალა. მოკლედ პარტიების გაძლიერებას და გამრავალფეროვნებას ისრაელში ხელი შეუწყო იმან რომ ისრაელი თავიდანვე დაადგა ძლავრის საპარლამენტო მართლობის გზას. კიდევ რამ შეუწყო ხელიცით ისრაელში პარტიების განვითარებას და პარტიების სიმრავლის განვითარებას უფრო სწორად? ხელი შეუწყო საარჩევნო სისტემამ. ისრაელის პარლამენტის 120-ვე წევრს აირჩევენ პროპორციული წესით. არანაირი მაჟორიტარული და ინდივიდუალური კენჭისყრა იქ არჩევნებში არ არის. არჩევნები ნიშნავს ისრაელში ბრძოლას პარტიებს შორის. თითოეული პარტია წარადგენს 120 კაციან სიას და ეს დახურული საარჩევნო სიებით ისინი ერთმანეთთან შედიან კონკურენციაში. და კიდევ ერთი ასპექტი, რომელიც მრავალ პარტიულობას უწყობს ხელს ისრაელში, ეს არის ისრაელში ისრაელის საარჩევნო სისტემით დაწესებული ძალიან დაბალი საარჩევნო ბარიერი. თავიდან რომ შეიქმნა ისრაელის სახელმწიფო კნესეთში მოსახვედრად ბარიერი გახდათ, ბარიერი ფაქტობრივად არ არსებობდა, ბუნებრივი ბარიერის სისტემა მოქმედებდა იქ. შემდეგ 1988 წლამდე ბარიერი, 8 წლის არჩევნებამდე ბარიერი ისრაელში გახდათ 1%. შემდეგ 2003 წლისთვის 1.5-მდე გაზარდეს, ხედავთ სლაიდზე თქვენ. 2013 წლიდან 2%-ია, დღეს 3.25% არის საარჩევნო ბარიერი. ანუ იმდენად დაბალია ბარიერი, რომ ძალიან ბევრი ძალა აქვს მისი გადალახვის შესაძლებლობა, ძალიან ბევრი ძალა ახერხებს აი ამ ბარიერის დაძლევას. მოკლედ, საპარლამენტო რესპუბლიკა, პროპორციული საარჩევნო სისტემა, დახურული სიები, არჩევნების გაგება როგორც 120 კაციანი პარტიული სიებით პარტიებს შორის კონკურენცია და ძალიან დაბალი ბარიერი, პოლიტიკური სისტემის ეს მახასიათებლები ხელს უწყობს ისრაელში მულტიპარტიული სისტემის განვითარებას, მრავალპარტიული სისტემის განვითარებას. მაგრამ მხოლოდ პოლიტიკური ფაქტორები არ ახდენენ პოლიტიკურ ვითარებაზე გავლენას. აი ხა თქვენ სლაიდზე ხედავთ ური რამის სოციოლოგის ნაშრომიდან ამოღებულ ცხრილს, სადაც წარმოდგენილი არის სხვადასხვა სოციოპოლიტიკური და სოციოეკონომიკური ჯგუფები, რომლებიც ისრაელში ქმნიან საზოგადოების სტრუქტურას. ანუ აქ არის წარმოდგენილი ის სოციოეკონომიკური და სოციოკულტურული ჯგუფები, რომლებიც ისრაელის საზოგადოებას არამხოლოდ ქმნიან, არამედ ისრაელის საზოგადოების შიგნით ერთმანეთთან კონფლიქტში შედიან. კონფლიქტი არა ხელდახელ, არა დანით და იმით იარაღით, არამედ კონფლიქტში პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების თვალსაზრისით.
Dan, modit, gavqvetai am jgupebs, ra socialuri jgupebisgan, ra danaqopebisgan, ra gamjnavi khazebisgan da konfliktebisgan shedgeba Israelis sazogadoeba, khom? Ai magalitat uri rami pirvel, ase tvkat danaqops, romelsats gamoqops Israelis ქვეყნის შიგნით, ეს გახლავთ ნაციონალური დანაყოფები, ნაციონალური გამიჯნავი ხაზები. Აი ნახეთ, ისრაელის საზოგადოება შედგება არამხოლოდ ებრაელებისგან, არამედ შედგება პალესტინელებისგანაც, არაბი მოსახლეობებისგანაც. ისრაელ ებრაელ და არაბ მოსახლეობას ისრაელის შიგნით ერთმანეთთან არ აქვთ მაგალითად ძალიან ერთმნიშვნელოვანი ურთიერთდამოკიდებულება. ძალიან რთული ურთიერთობები აქვთ ისრაელის სახელმწიფოს არაბ და ებრაელ მოქალაქეებს ერთმანეთთან. ისრაელელ მოქალაქეებს შეიძლება ესეც ვთქვათ, ხომ? ერთმანეთთან. ნახეთ, ებრაელთა ნაწილი არაბებს ყოველთვის უყურებს როგორც რაღაც შიდა მტერს. ნაცილს გულისხმობ და არა ყველას. შიდა მტერს, რომელიც გარეშე ძალებთან არის დაკავშირებული. რომელმაც შეიძლება არეულობა და უბედურება შემოიტანოს ისრაელის საზოგადოების შიგნით. მაგრამ იქვე არაბებსაც, თქვათ, ანალოგიური ანტაგონისტური დამოკიდებულება აქვთ არაბთა ნაცილს. ანალოგიური ანტაგონისტური დამოკიდებულება აქვთ ებრაელთა მიმართ და ებრაელებს უყურებენ როგორც კოლონიზატორებს, როგორც დამპყრობლებს, როგორც მჩაგრელებს. შესაბამისად, აი ამ ორ დიდ ნაციონალურ დანაყოფს, ეროვნულ დანაყოფს, ისრაელის შიგნით ერთმანეთთან აქვთ კონფლიქტი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების დროს, რესურსების გადანაწილების საკითხზე. აქვთ კონფლიქტი საზოგადოებრივი პოლიტიკური პროცესის დროსაც. ვისი ინტერესი უფრო მეტად იქნება დაცული, ვისი შეხედულება უფრო იქნება პრიორიტეტული. თან გარემოც, მეგობრებო, ამ კონფლიქტის გაღრმავებას ყოველთვის უწყობს ხელს. იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ისრაელის სახელმწიფოს დაარსების დღიდანვე უწევს ომი. ომი თავის გარე სამყაროსთან, ძალიან სასტიკი ომი ყველა მხრიდან. ხომ, როგორც ერთი მხარე, ისე მეორე მხარე საშინელ სისასტიკეს იჩენს ხოლმე უკანასკნელი ათწლეულების განმავლობაში. გამოაცხადეს, თქვათ, ისრაელის ირგვლივ მცხოვრებმა არაბებმა ინტიფადა, ხომ, აჯანყება ისრაელის წინააღმდეგ. მრავალჯერ დაიპყრო, თქვათ, ისრაელმა მეზობელი სახელმწიფოს ტერიტორიები. მოხდა უამრავი, თქვათ, შიდა ტერორისტული აქტი და დაპირისპირება. ანუ არამხოლოდ გამიჯნავ ხაზებთან გვაქვს ჩვენ ნაციონალური თვალსაზრისით საქმე ისრაელში, არამედ ძალიან დიდ უსკრულთან, რომელიც არსებობს არაბულ და ებრაულ მოსახლეობას შორის. თან იცით, ძალიან საინტერესო ერთი დეტალია, რომ ისრაელის პოლიტიკური ლიდერები, პოლიტიკური დოკუმენტები ხშირად ქადაგებენ, რომ ისრაელი არის არადემოკრატიული სახელმწიფო, არამედ ებრაული და დემოკრატიული სახელმწიფო. Jewish and Democratic Republic is a political system. ებრაული და დემოკრატიული პოლიტიკური სისტემა. ანუ ხას უშვამენ ებრაელი მოსახლეობის უპირატესობას დანარჩენებთან მიმართებით. Და ესეც იწვევს, თქვათ, კონფლიქტს. განსხვავებული არაბულ და, თქვათ, ებრაულ თემებს შორის რელიგიაც, ხომ? ხა ვიცით, რომ იუდეველები არიან ებრაელები, მაგრამ არაბებში ქრისტიანებიც არიან, ისლამის მიმდევრებიც არიან. მოკლედ, კონფლიქტი ნაციონალურ ნიადაგზე, ნაციონალურ ნიადაგზე სხვადასხვა ჯგუფები, სუბკულტურები, დიდი სოციალური ერთობები ისრაელში ნამდვილად არსებობს. და მათ საფუძველზე პარტიებიც აღმოცენდებიან ხოლმე და ამაზე ცოტა მოგვიანებით გვექნება საუბარი. კიდევ ერთი დაყოფა ისრაელში, რომელსაც ჩვენ ხშირად ხვდებით, უკავშირდება კულტურულ დაყოფებს. ეს ებრაული თემი ისრაელის სახელმწიფოს შიგნით, ძალიან მრავალრიცხოვანი თემი, ერთგვაროვანი არ არის.
Șignit ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან, ხო? Da, ai uri rami cu tavazobs, rom ertmanetisgan, განვასხვავოთ, თქვათ, ებრაელები, ისრაელის მოქალაქეები, რომლებიც თავს მიიჩნევენ სეკულარული იდეების მიმდევრებად, ანუ ადამიანებად, რომლებიც ითხოვენ სახელმწიფოსა და რელიგიის ერთმანეთისგან გაყოფას. Ითხოვენ, რომ რელიგიური დაწესებულებების და ჯგუფების გავლენა არ იყოს მაღალი პოლიტიკურ პროცესებზე. Ითხოვენ, რომ უფრო მეტად ლიბერალური და დემოკრატიული იყოს საზოგადოება. Არსებობდეს საერთო სახელმწიფოებრივი წესები და არა რელიგიური წესები და ასე შემდეგ. Და სეკულარული სეგმენტი ისრაელში საკმაოდ დიდია, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ თქვათ ჩამოვიდნენ ისინი უფრო დემოკრატიული გამოცდილებით ლების მქონე ქვეყნებიდან ებრაელთა გარკვეული ნაწილი. Ანუ სეკულარიზმის ფასი ებრაელთა ნაწილმა იცის თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე, თავისი წარმოშობიდან გამომდინარე, რომელი ქვეყნებიდან მოდიან იმის გამო იქიდან გამომდინარე. Მაგრამ ნახეთ, სეკულარულად განწყობილი ებრაელების გვერდით ცხოვრობენ უკიდურესად რელიგიური შეხედულებების მქონე მოსახლეები და მოქალაქეები, რომლებიც თვლიან, რომ თქვათ ქორწინების რეგისტრაციის უფლება უნდა ქონდეთ მხოლოდ რელიგიურ დაწესებულებებს, რომლებიც თვლიან, რომ ყველა კი მიყავთ ჯარში ისრაელში, მაგრამ სასულიერო პირები არ უნდა წაიყვანონ ჯარში, რომლებიც თვლიან, რომ რელიგიურ კანონებს უნდა დაექვემდებაროს ყველა, მათ შორის ისინი, ვისაც არ სწამს ამ რელიგიის, თქვათ, ისეთი ინტენსივობით და ისეთი მონდომებით, როგორც რელიგიურ ნაწილს. Შესაბამისად, ბუნებრივია, მათ განსხვავებული მოთხოვნები უყალიბდებათ, თქვათ, განათლების სისტემის მიმართ, საჯარო ბიუროკრატიის მუშაობის მიმართ, ჯარის ფუნქციონირების და აღჭურვის მიმართ. Თან არიან ჯგუფები საზოგადოებაში კულტურული თვალსაზრისით, რომელიც რაღაც საკითხებში სეკულარულად არიან განწყობილები, რაღაც საკითხებში რელიგიურად, შუალედური პოზიცია უკავიათ. Ანუ ნახეთ, ებრაული საზოგადოება დაყოფილი არა მხოლოდ ებრაელებად და არაბებად, ისრაელის საზოგადოება, მხოლოდ ებრაულ და არაბულ თემათა, ებრაულ და არაბულ მხარედ კი არ არის დაყოფილი, თვითონ ებრაული საზოგადოების შიგნითაც ხვდებით დაყოფას, თქვათ, კულტურულ ნიადაგზე. Ვინ არის უფრო სეკულარული და ვინ არის უფრო რელიგიური, ხო? Დაყოფა არის, თქვათ, ისრაელში, თქვათ, ეთნიკური თვალსაზრისითაც, ესე უწოდებს ამას ური რამი. Იმიტომ რომ თქვენ იცით, როგორი სახელმწიფოა ისრაელი. ისრაელში თავიდან კი ცხოვრობდნენ მხოლოდ აი ამ კიბუცნიკები, კიბუცის მოძრაობი და წარმოშობილი ხალხი, გაერთიანებული საზოგადოება. თავიდან კი ცხოვრობდნენ ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, ძირითადად ევროპიდან, აღმოსავლეთ ევროპიდან ემიგრირდნენ, ძირითადად აი ამ მხარიდან ემიგრირდნენ აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში. მაგრამ შეიქმნა რა ისრაელის სახელმწიფო. ისრაელის სახელმწიფოს მოწოდება ყოველთვის იყო ესეთი, რომ ვინც თავს ებრაელად მიიჩნევთ, აღიარებთ ებრაულ კულტურას და ტრადიციას, ხართ სისხლით, ეთნოსით, კულტურით, რელიგიით დაკავშირებული ებრაელობასთან, დაბრუნდით თქვენ ისტორიულ მიწაზე, დაბრუნდით ისრაელში. Და ძალიან ბევრი ალია ახლავს თან ისრაელის სახელმწიფოს განვითარებას. Ანუ ისრაელის სახელმწიფო ვითარდებოდა და თან ნელ-ნელა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებიდან ბრუნდებოდნენ ებრაული თემები, ებრაული ჯგუფები ისრაელში. Აი მაგალითად, თქვათ, ისრაელის საზოგადოებას ხშირად ყოფენ ხოლმე რამდენიმე ნაწილად. Თქვათ, ამბობენ, რომ არსებობენ ისრაელის შიგნით, თქვათ, აშკენაზები, ანუ ევროპიდან ჩამოსული ებრაელები, და წარმოიდგინეთ, აშკენაზებს აქვთ სულ სხვანაირ სახელმწიფოში ცხოვრების გამოცდილება, სულ სხვანაირ კულტურებთან ურთიერთობის გამოცდილება, აქვთ სულ სხვანაირ პოლიტიკურ სისტემებში ბრძოლის გამოცდილება, სულ სხვა ენას ფლობდნენ. Და ასე შემდეგ, ევროპიდან წამოსული, თქვათ, ებრაელები აშკენაზებს, ვისაც უწოდებენ, ხომ? Ანუ მათ აქვთ თავიანთი მახასიათებლები. ისტორიული გამოცდილების თვალსაზრისით, სხვადასხვა სისტემებში არსებობის თვალსაზრისით, შესაბამისად, მათ სხვანაირი წმენა წარმოდგენები აქვთ პოლიტიკის ზოგიერთ საკითხთან დაკავშირებით. Მაგრამ ისრაელში ხალხი მხოლოდ ევროპიდან და ამერიკიდან ხომ არ დაბრუნებულა?
თქვათ ისრაელში დაბრუნდნენ ეგრეთ წოდებული აღმოსავლეთის ებრაელებიც, ხომ? Anu აფრიკაში, აზიაში, ესპანეთის სამხრეთში მცხოვრები ებრაელები მათ ხშირად მოიხსენიებენ სახელით სეფარდები, ხომ? ჩვენს იმ სტატიაში, რომელსაც მე ვეყრდნობი, ისინი მოხსენიებული არიან მიზრაჰიმ, აი ამ სახელით, ხომ? Mizrahebi სუ სხვა სისტემებში ცხოვრობდნენ, არა ევროპულ სისტემებში, სუ სხვანაირ კლიმატურ პირობებში ცხოვრობდნენ. Სუ სხვა სამეზობლო ჰქონდათ, სად თქვათ ევროპული სამეზობლო თავისი მახასიათებლებით, სად თქვათ აზიური და აფრიკული სამოსახლო თავისი მეზობლებით, კულტურული, სოციალური, ეკონომიკური გარემოთი. Შესაბამისად, აღმოსავლეთიდან ეგრეთ წოდებულ აღმოსავლეთიდან დაბრუნებულ ებრაელებს აქვთ სულ სხვანაირი ეკონომიკური გამოცდილება, კომპეტენცია, სულ სხვანაირი კულტურული გამოცდილება, სულ სხვანაირი ხედვები. Anu ნახეთ, ყველა ბრუნდება ისრაელში, ყველას აერთიანებს რწმენა, რომ ისინი არიან ყველანი ებრაელები, მაგრამ ყველას მოაქვს თავისი გამოცდილება. Ვიღაცას ევროპული და ამერიკული, ვიღაცას აღმოსავლური. Და თქვენ იცით 1990 წელს უკვე კიდევ ერთი ჯგუფი გაჩნდა ისრაელის საზოგადოებაში. ეგრეთ წოდებული რუსკაია ულიცა, ეს ეძახიან მას, რუსული ქუჩა. Anu საბჭოეთიდან დაბრუნებული ებრაელები. Ისინი უკვე არც აღმოსავლეთს მიეკუთვნებიან თავისი გამოცდილებით, არც აშკენაზებს. Შეიძლება ახლა თუ ჩაუღრმავდებით კულტურული, რელიგიური, ეთნოგრაფიული საზომებით უკავშირდებიან, მაგრამ მე პოლიტიკაზე ვსაუბრობ აქ. Ისინი სულ სხვა პოლიტიკურ იდენტობას ქმნიან. Მათ საბჭოეთში ცხოვრების გამოცდილება აქვთ. იციან, რას ნიშნავს საყოველთაო დასაქმება. იციან, რას ნიშნავს საყოველთაო ბინადჩენებლობა და ყველას რო სახლი აქვს. იციან, რას ნიშნავს თქვათ გეგმიურ ეკონომიკაში ცხოვრება. Anu, სულ სხვა გამოცდილებით მოდიან ისინი. Შემდეგ, თქვათ, შეგვიძლია ვისაუბროთ ეთიოპიიდან ჩამოსულ ებრაელებზე. Ისინი შედარებით პატარა ფენა არიან, მაგრამ ხშირად თავიანთი განსაკუთრებული მაღაციათებლების გამო ხაზგასმულია სამეცნიერო ლიტერატურაში. Anu, ნახეთ, წარმოშობის თვალსაზრისითაც ებრაული საზოგადოება დაყოფილია აშკენაზებად, მიზრაჰებად და სეფარდებად, აი ამ რუსული ქუჩის წარმომადგენლებად, Anu საბჭოთა მიგრანტებად და ამ ჯგუფებს სხვადასხვა ინტერესები და მოთხოვნები აქვთ. სხვადასხვანაირი ამ ჯგუფებს შორის თქვათ რელიგიურობა. სხვადასხვანაირია თქვათ მოთხოვნები ისრაელის სახელმწიფოს მიმართ. შესაბამისად, მათ შორის გარკვეული პოლიტიკური კონფლიქტი იქმნება. Და რა თქმა უნდა, მეგობრებო, კიდევ ერთ დაყოფას ვერ გავექცევით ჩვენ ისრაელის საზოგადოების სტრუქტურაზე საუბრის დროს, ეს არის სოციოეკონომიკური დაყოფები. Სოციოეკონომიკური დაყოფები, ხომ? თავიდან თქვათ, როდესაც ისრაელის სახელმწიფო დაარსდა, სოციალურ-ეკონომიკური თვალსაზრისითაც ისრაელის სახელმწიფო ძალიან ჰომოგენური, ანუ ერთგვაროვანი იყო. Ყველა მოდიოდა კიბუციდან, ყველა მოდიოდა ემიგრაციული წარსულიდან, ყველა მოდიოდა ამ ჰოლოკოსტის შემაძრწუნებელი და საშინელი გამოცდილებიდან. Სახელმწიფო ახალი შექმნილი იყო, სახელმწიფო ღარიბი იყო, მაგრამ დროთა განმავლობაში თქვათ სახელმწიფოს შემქმნელი ადგილობრივ მოსახლეობა გადაიქცა თქვათ ძალიან გავლენიან მაღალპროფესიონალურ ბიუროკრატიად, საჯარო მოხელეებად, საშუალო ფენის წარმომადგენლებად. Მაგრამ გაჩნდა ახალ ემიგრანტთა ფენა, ღარიბი, ძირითადად მუშათა სექტორში დაარსებული. Მათ შორის შემოსავლის სხვაობა გაიზარდა. Იქ ომებმა და მილიტარული სექტორის განვითარებამ კიდე ახალი სოციალ-ეკონომიკური კლასი წარმოქმნა ისრაელის საზოგადოებაში. Შემდეგ იცით, რომ 80-იან წლებში ეს ნეოლიბერალური რეფორმები დაიწყო და უკვე მთელ მსოფლიოს და რა თქმა უნდა ისრაელსაც მოედო ეს თქვათ ნეოლიბერალური რეფორმები და გაჩნდა თქვათ და ძალიან გაძლიერდა თქვათ ისრაელში ეს ფენა, სამეწარმეო ფენა, ბიზნესის სექტორი, მაღალშემოსავლიანი და საშუალო შემოსავლიანი სექტორი.
მაგრამ ამ ნეოლიბერალიზმის განვითარების კვალ და კვალ იქ საბჭოთა კავშირი რო დაიშალა, კიდევ ახალი ფენა შემოვიდა ღარიბის საზოგადოებაში. Და დღეს მოკლედ როგორც მთელ მსოფლიოში ისრაელის საზოგადოებაც აი ამ სოციო-ეკონომიკური თვალსაზრისით ძალიან დიფერენცირებულია. Სრულიად სხვადასხვა ეკონომიკური საჭიროებების და მოთხოვნების ჯგუფებით არის დატვირთული, თქვათ, ებრაული საზოგადოება. Იქ ღარიბ ფენას სხვა მოთხოვნები აქვს, მდიდარი ფენა ძალიან მრავალფეროვანია და ზოგს, თქვათ, თავისუფალი ეკონომიკის იდეები ხიბლავს, ზოგი პროტექციონიზმის მომხრეა, ზოგი კეთილდღეობის სახელმწიფოს ნიშნების შენარჩუნებას ემხრობა. Მოკლედ ეკონომიკური მოთხოვნებითაც და კლასობრივი თვალსაზრისითაც, პირობითად ვამბობთ, კლასობრივი თვალსაზრისითაც, თქვათ, ისრაელის საზოგადოებაც ძალიან მრავალფეროვანია. Მოკლედ, მე რატომ ჩამოთვალეს ძირითადი კონფლიქტები ისრაელის შიგნით? Ჩამოთვალე იმიტომ, რომ გითხრათ, რომ ამ თითოეული კონფლიქტის საფუძველზე ქვეყანაში შესაბამისი პოლიტიკური პარტიები იქმნებიან ხოლმე. შესაბამისი პოლიტიკური ძალები იქმნებიან ხოლმე. Და აი ახლა თქვენ ხედავთ სლაიდზე უკვე ჰაზანის სტატიიდან ამოღებულ სქემას, სადაც გამოყოფილი არის ისრაელის ხუთი ძირითადი პარტიული ბანაკი. Ჩვენ ცალკეულ პარტიებზე დღეს ესეთ დაწვრილებით ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი თემა, ძალიან ბევრი პარტია, ყოველი არჩევნების შემდეგ იქმნება ახალი პარტია, ქრება ძველი პარტია, პარტიას, რომელსაც 10 წლის წინ პრემიერ-მინისტრი ყავდა, დღეს შეიძლება ერთი წევრი ყავს კნესეთში. Ანუ ეს პარტიები იქმნებიან და ქრებიან, მაგრამ ბანაკები, პარტიული ბანაკები, რომლისგანაც შედგება ისრაელის პარტიული სისტემა, ისინი უფრო მეტ მდგრადობას ავლენენ. აი, რომ ნახოთ თქვენ ახლა ისრაელის პარტიული ლანდშაფტის დაყოფა ბანაკებად, აქ ნახავთ, რომ თქვათ, ავიღოთ ნაციონალური კონფლიქტი. ებრაელებად და არაბებად საზოგადოების დაყოფა, ხო? ეს ქმნის ცალკე პოლიტიკურ ბანაკს ისრაელის შიგნით. Კერძოდ არაბული პარტიების ბანაკს. ისრაელში ძალიან ბევრი არაბული პარტია მოქმედებს, ზოგი ნაციონალისტურია, ზოგი კომუნისტია, კომუნისტური მიმართულების არის, ზოგს უფრო, ასე ვთქვათ, ქრისტიანი ლიდერები ყავს, ზოგს მუსლიმი ლიდერები ყავს. მაგრამ ფაქტია, რომ ეროვნებათ შორის კონფლიქტის საფუძველზე, სოციო-ეკონომიკურ და პოლიტიკურ კონფლიქტს გულისხმობ, ისრაელში ერთი დიდი ბანაკი არსებობს, მსხვილი ბანაკი არსებობს არაბული პარტიების სახით და 2015 წლიდან ისინი მეტწილად ცალკე გამოდიან არჩევნებში ერთიანი ბლოკის სახით, გაერთიანებული სია ქვია აი ამ ბლოკს. Და მოკლედ, არაბული პარტიების შორის შიდა განსხვავებები ძალიან დიდია. ნაციონალისტები და კომუნისტები ერთად არიან ამ ბანაკში, იდეოლოგიურად ნახეთ როგორი სხვაობა მათ შორის, მაგრამ ვინაიდან გარემო ესეთია, ვინაიდან არაბული საზოგადოების პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ენერგიის შეკრება საჭირო, მათ უკეთ დაიცვან თავიანთი ინტერესები, ამიტომ არაბული პარტიები ერთად გამოდიან ხოლმე პოლიტიკურ ველზე. იგივე თქვათ, ისრაელის შიგნით ცალკე ბლოკს ქმნიან, ცალკე ბანაკს ქმნიან მემარცხენე პარტიები. დღეს ისინი ძალიან დასუსტებულები არიან, მაგალითად ორი მთავარი მემარცხენე პარტია ისრაელში, ეს არის დავით ბენ-გურიონის დაარსებული შრომის პარტია და უკვე 90-იან წლებში დაარსებული სოციალ-დემოკრატიაზე უფრო მარცხნივ მდგომი პარტია მერეცი, ანუ ენერგია. ხომ? ისინი, როგორც წესი, ყოველთვის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან როლს ასრულებდნენ ისრაელის პოლიტიკურ სისტემაში, მაგრამ დღეს მათი რეიტინგი, მათი გავლენა ძალიან შემცირებულია საზოგადოებაში და როგორც მთელ მსოფლიოში სოციალ-დემოკრატია და მემარცხენეობა არის კრიზისში, და კარგავს მხარდამჭერებს, ცირდება მათი გავლენა, ასევე ხდება, თქვათ, ისრაელის შემთხვევაშიც. Ანუ ორი ბანაკი არსებობს, ხო, რომელიც ჯერ გამოვყავით ჩვენ.
ეს არის არაბული ბანაკი და მემარცხენე ბანაკი, რომელიც აი ამ ძველი მემარცხენე სიონისტური მოძრაობიდან მოდის და ძირითადად შედარებით ასე ვთქვათ, დაბალი ეკონომიკური შემოსავლების მქონე ადამიანების ინტერესების დაცვას ცდილობს. Ძალიან ძლიერი არის ისრაელში ვთქვათ ბანაკი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ ულტრაორთოდოქსები. Გახსოვთ, როდესაც სოციალურ დაყოფაზე საუბრობდით, თქვით, რომ საზოგადოების შიგნით არსებობს ფენა ძალიან რელიგიური, რომელიც რელიგიის პრიმატის აბსოლუტურ უპირატესობას უსვამს ხას. Და ისრაელის კნესეტში 15-13 ადგილი ყოველთვის აქვთ ულტრაორთოდოქსულ პარტიებს, უკიდურესად რელიგიურ პარტიებს. Ესეთი ორი პარტია არსებობს, ყველაზე გავლენიანი ორი პარტია არსებობს უფრო სწორად ისრაელის კნესეტში. ერთი არის United Torah Judaism, რომელიც არის უფრო აშკენაზი ებრაელების, ანუ ევროპიდან და ამერიკიდან შემოსული, მარტივად რომ ვთქვათ, შემოსული ებრაელების, ულტრაორთოდოქსი ებრაელების პარტია, მაგრამ აღმოსავლელ ებრაელებს, სეფარდებს, მიზრაჰებს, მათ ულტრაორთოდოქსულ ნაწილსაც თავისი პარტია აქვს, რომელსაც შასი ქვია, ხომ? ანუ United Torah Judaism და შასი, ასე ვთქვათ, ქმნიან პოლიტიკური პარტიის ლანდშაფტში აი ამ ძალიან ულტრაორთოდოქსულ, ძალიან რელიგიურ ჯგუფს. მაგრამ ნახეთ, რა არის მნიშვნელოვანი, რომ ისინი ერთმანეთს გვანან ულტრაორთოდოქსული, ულტრარელიგიური შეხედულებებით, მაგრამ წარმოშობის მიხედვით ერთ პარტიაში ვერ ერთიანდებიან. Და ცალ-ცალკე პარტიებს ქმნიან, ხომ? აღმოსავლელები ქმნიან შას, აშკენაზები ქმნიან United Torah Judaism. ხო, ნახეთ, ანუ რა მნიშვნელობა აქვს ამ დაყოფების გააზრებას. აი ეს დაყოფები თავს იჩენენ ყველა ბანაკში და ყველა ჯგუფში. მართლადამე ჩვენ გვაქვს არაბული ბანაკი, ულტრაორთოდოქსული ბანაკი და ძალიან ძველი მემარცხენე ბანაკი, რომელიც დღეს ზუსტდება. კიდევ ერთი ბანაკი ამ პოლიტიკურ სისტემაში შიგნით არის მემარჯვენე ბანაკი, რომლის ასე ვთქვათ მეტაური და წამყვანი ძალა 1978 წლიდან გახლავთ პარტია ლიკუდი, დღევანდელი მართველი პარტია ისრაელისა და რომლის ძალიან ქარიზმატული ლიდერი ბატონი ბენიამინ ნათანიაჰუ უკვე 2009 წლიდან გახლავთ ისრაელის სახელმწიფოს პრემიერ-მინისტრი და მანამდე 96 წელსაც იყო 96-დან 18 წლამდე თუ არ ვცდები გახლდათ ისრაელის პრემიერ-მინისტრი. ან უკვე მეორეჯერ არის არჩეული ისრაელის პრემიერ-მინისტრად და ამდენი ხანი ახერხებს იგი თავისი თანამდებობის შენარჩუნებას. მართალია უჭირს, ბევრ-ბევრ არჩევნებს ატარებს, ეხლაც გაზაფხულზე ბოლო ორ წელიწადში მეოთხე არჩევნები ტარდება ისრაელში, მაგრამ ბენიამინ ნათანიაჰუ ჯერჯერობით არის ქვეყნის პრემიერ-მინისტრი და ანუ მემარჯვენე ბანაკის ლიდერი პარტია სწორედ ლიკუდი გახლავთ, რომელიც წლებია დგას კონსერვატიულ საფუძვლებზე, რომლებიც წლებია უხარს უჭერენ შედარებით უფრო აქტიურ და აგრესიულ საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკას, რომელიც წლებია ცდილობს, რომ აი ეს მემარცხენე სიონიზმის ნაცვლად საფუძველი ჩაუყაროს აი ამ მემარჯვენე ტრადიციულ გაგებას, ხომ? სახელმწიფოს მოწყობისა, ეკონომიკის მოწყობისა და ასე შემდეგ. უფრო მეტად ისინი არიან ეგრეთ წოდებული ქორები, ხომ? საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკაში, ანუ ძალიან აქტიურები და ძალიან ასე ვთქვათ, პროაქტიული, დღეს რო ეთქვა პროაქტიული საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის წარმოებლები, ხომ? მაგრამ მემარჯვენე ბანაკი ხოლოდ ლიკუდისგან არ შედგება. ლიკუდი არის ძველი საერთო მემარჯვენე კონსერვატიული მიმართულების პარტია. იგივე მაგალითად მემარჯვენე ბანაკში შედის პოლიტიკური პარტია ნაშდომ ისრაელ, ჩვენი სახლი ისრაელი და შემთხვევით არ მითქვას მე ამ პარტიის დასახელება რუსულად, იმიტომ რომ მის სათავეში დგას მემარჯვენე კონსერვატიული ქორული შეხედულებების მქონე ლიდერი, ისრაელის ყოფილი საგარეო და თავდაცვის მინისტრი ბატონი ავიგდორ ლიბერმანი, რომელიც სწორედ კიშინიოვში დაიბადა. ანუ ეს პარტია ცდილობს, რომ საბჭოთა წარსულის მქონე
მოხდნენ საბჭოთა ეთიდან ისრაელში დაბრუნებული ადამიანები გაერთიანოს თავისი პლატფორმის უკან და თავისი პლატფორმის ირგვლივ. Და ისინი როგორც წესი არიან უფრო სეკულარული შეხედულებების მქონე ხალხი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში ცხოვრობდნენ და შესაბამისი სეკულარიზმის გამოცდილებაც აქვთ. Magra, მემარჯვენე ბანაკი არ შედგება მხოლოდ თქვა თავარი ლიკუდის პარტიისგან, არ შედგება მხოლოდ სეკულარული მემარჯვენე რუსული წარმოშობის, რუსულენოვანი მოსახლეობის ინტერესების გამომხატველი პარტიისგან. ჩვენ ხვდებით ამ მემარჯვენე ბანაკში ძალიან ბევრ რელიგიურ პარტიასაც, ხომ? მემარჯვენედ განწყობილ, ზოგი ულტრამემარჯვენედ განწყობილი პარტიაც არის. ანუ არასეკულარული შეხედულებების მქონე მემარჯვენე ძალებსაც ხვდებით აქ და შეგვიძლია გავიხსენოთ, თქვათ, იგივე პარტია სახელწოდებით ახალი მემარჯვენეები და თქვათ იგივე ნაფტალი ბენეტი, ისრაელის ყოფილი კი არა ძალიან გავლენიანი სახელმწიფო მოღვაწე და ერთ დროს დიასპორის მინისტრი და განათლების მინისტრი და ასე შემდეგ. ანუ მემარჯვენე ბანაკი შედგება მთავარი კონსერვატიული პარტიისგან და შედგება სეკულარული და შედარებით უფრო რელიგიური მემარჯვენე პარტიებისგან. ეს მეოთხე ბანაკი, ხო? და არის მეხუთე ბანაკიც ისრაელის შიგნით. მეგობრებო, რაც განვითარდა ქვეყანაში, თქვათ, თანამედროვე ტექნოლოგიები, გაიზარდა მედიის როლი, გაიზარდა თქვათ აი ამ პერსონალური და ქარიზმული ლიდერების გავლენა. მას შემდეგ რაც ისრაელის საზოგადოებაშიც მოხდა ძალიან ბევრი ახალი და სუსტად შეკავშირებული სოციალური ჯგუფის გაჩენა, აი ამის ფონზე გაძლიერდნენ ეგრეთ წოდებული ცენტრისტული პოლიტიკური პარტიები, ანუ ლიბერალური პოლიტიკური პარტიები, რომელთა მთავარი ნიშანი არის ის, რომ ისინი ეყრდნობიან ერთი პოპულარული ადამიანის პირად ქარიზმას, მის მონდომებას, მის შესაძლებლობებს, რომ ესენი არიან პარტიები, რომლებიც ცდილობენ, რომ იარონ ეგრეთ წოდებული catch of all სტრატეგიის გზით, ანუ ცოტას მემარცხენეებიდან ავიღებ, ცოტას მემარჯვენეებიდან, ერთ ორ ლოზუნგს ვისესხებ, თქვათ, არაბებს რომ მოეწონოთ, ზოგიერთს მაინც ერთ ორ ლოზუნგს გით, თქვათ, დაუყვავებ ულტრამემარჯვენეებს და ესე შევქმნი ფართო კოალიციას ცენტრისტულს, რომელიც არ იქნება ასოცირებული არც არაბებთან, არც ულტრამემარჯვენეებთან, არც ძველ ტრადიციულ მემარცხენე ბარაკთან, არც ლიკუდთან და მემარჯვენე რელიგიურ თუ სეკულარულ პარტიებთან, არამედ იქნება ცალკე პერსონალური, ქარიზმული, ლიბერალურ სეკულარულ შეხედულებებზე დაფუძნებული catch of all პარტია. და ესეთი პარტიები ძალიან ბევრი იქმნება ხოლმე ისრაელში, იქმნება და იშლება კიდეც, ხო? მაგალითად, ჩვენ გვახსოვს, როგორ შეიქმნა პარტია კადიმა, რომელიც დღეს ფაქტობრივად ისეთი ანგარიშგასაწევი აქტორი აღარ არის, მაგრამ თავის დროზე რამდენიმე პრემიერ-მინისტრიც კი აირჩია ისრაელის სახელმწიფოში. თქვათ, ესეთი პარტია ბოლო არჩევნების დროს გახლდათ ეგრეთ წოდებული თეთრი და ლურჯი, ესე ერქვა ამ კოალიციას ისრაელის ფერებიდან გამომდინარე, მაგრამ ის დაიშალა, თქვათ, ნათანიაჰუსთან ურთიერთობის საფუძველზე. ეს ცალკე თემა და ამას არ ჩავყვები მე. ესეთი პარტია არის, თქვათ, დღეს მოქმედი ძალიან ცნობილი ყოფილი ტელეწამყვანის იარ ლაპიდის პარტია იეშადით, ანუ აქ იმედია თუ როგორ ითარგმნა, იმედის პარტია შეგვიძლია, თუ მომავლის პარტია, მომავლის პარტია შეგვიძლია ესე ვთარგმნოთ. ასე რომ ეს ბანაკიც ძალიან ძლიერია და დღეს მთავარი კონკურენტია სწორედ კონსერვატიული ბანაკის. თუ ადრე, თქვათ, დაპირისპირება მიდიოდა მემარჯვენებსა და მემარცხენებს შორის, ახლა ძირითადი კონფლიქტი ისრაელის პრემიერ-მინისტრის სკამის მოსაპოვებლად მიმდინარეობს ცენტრისტული ბანაკის სადა აი ამ კონსერვატიული ლიკუდის ბანაკის წარმომადგენლების მხრიდან. მოკლედ, მეგობრებო, პარტიები ბევრი იქმნება და იშლება ისრაელში, მაგრამ ისრაელის პარტიული სისტემის მთავარი ნიშანი არის, რომ შედგება ძალიან მყარი ბანაკებისგან.
social-democratiuli memarțchene țarțulis ერთი ბანაკი, რომელიც დღეს ძალიან შესუსტებულია, მემარჯვენე ბანაკი, რომელსაც სათავეში ლიკუდი უდგას, მაგრამ ამ ბანაკის შემადგენლობაში არიან როგორც სეკულარული, ისე რელიგიური და ნაციონალისტური პარტიები და ხვდებით თქვათ ორ უკიდურესობას. უკიდურეს მარჯვნივ არიან ულტრაორთოდოქსი რელიგიური შეხედულებების მქონე პარტიები, უკიდურეს მარცხნივ შეგვიძლია მივიჩნიოთ ზოგიერთი არაბული პარტია. Და რაც მთავარია, ეს ახალი ტენდენცია პერსონალისტური, ქარიზმული ლიდერებზე დაფუძნებული catch of all პარტიები, ცენტრისტული პარტიები. Აი ამ ხუთი ბანაკისგან შედგება ჰაზანის აზრით ისრაელის პარტიული სისტემა და როვეთანხმები იმიტომ მომყავს თქვათ ეს მაგალითი თქვენთვის. Მოდით თქვათ კიდევ ორ საკითხზე გავამახვილოთ ყურადღება და დავასრულოთ ჩვენი ლექცია. Ერთი საკითხია, რომ სხვა მახასიათებლებიც რო ჩამოთვალოთ ისრაელის პარტიული სისტემის. ერთი მახასიათებელი ყველასთვის თვალსაჩინოა უკიდურესი მულტიპარტიულობა, უკიდურესი მრავალპარტიულობა. მეორე მახასიათებელი არის უკიდურესი ფრაგმენტაცია. Იმიტომ რომ ეს ხუთი ბანაკი ჩამოთვალე, მე და თითო ბანაკში 1-5-5-6-6 პარტია ყოველთვის შედის ხოლმე. Ანუ ძალიან დაქუცმაცებულია, დანაწევრებულია ისრაელის პარტიული სისტემა. Კიდევ ერთი მახასიათებელი არის ისრაელის პარტიული სისტემისა ის, რომ ძალიან მაღალია ამ სისტემაში დისციპლინის დონე. Პარტიები კი იშლებიან, პარტიიდან პარტიაში კი გადადიან გარკვეული ლიდერები, მაგრამ ქნესეთში, პარლამენტში პარტიები როგორც წესი ძალიან დისციპლინირებულები არიან, ერთიანი, თქვათ, ხედვა ახასიათებთ და ძალიან უჭირთ, თქვათ, ერთი ბანაკის წარმომადგენელ პარტიას, რომ მეორე ბანაკის ინიცირებულ, თქვათ, რომელიმე მნიშვნელოვან ფუნდამენტურ გადაწყვეტილებას დაუჭიროს მხარი. Ანუ შედარებით მაინც მაღალია ქნესეთში პარტიების ორგანიზებულობის დონე. Და კიდევ ერთი მახასიათებელი ისრაელის პარტიული სისტემისა უკავშირდება იდეოლოგიურ ფაქტორებს. Ანუ იმ თემებს, silent, ანუ რელიეფური საკითხები, ნიშნელოვანი, აი ნებისმიერი რო შეამჩნევს თვალის ცეცხლების ცეცებით რომ მიხვიდე, მაინც რო თვალსაჩინო იქნება. ეგეთი საკითხები რამდენიმე აქვს ისრაელს, ხომ? ადრე 1967 წლამდე, აი იმ ცნობილ ექვსთვიან ომამდე, მთავარი თემები მაინც სოციალურ-ეკონომიკურ ფაქტორებს უკავშირდებოდა. Ჩამოსული ხალხი სამუშაო ადგილით იყო უზრუნველსაყოფი. ელემენტარული სახლები იყო ასაშენებელი, საავადმყოფოების ქსელი იყო გასამართი, განათლების სისტემა იყო დასაორგანიზებელი, პენსია, სოციალური დაცულობა იყო გასაკეთებელი. Ანუ 1967 წლამდე მართლა ქვეყანა აი დაყოფილი იყო ამ მემარცხენე მემარჯვენე ბანაკად. Მაგრამ 67 წლიდან ბევრი მკვლევარი აღნიშნავს, რომ ისრაელის პოლიტიკაში უკვე სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზე უფრო მნიშვნელოვანი გახდა, თქვათ, უსაფრთხოების და საგარეო პოლიტიკის ფაქტორები. ხშირად ხატოვნად ამბობენ და მტრედებად და ქორებადაც ყოფენ, თქვათ, აი ამ საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული აზრის მქონე პოლიტიკურ პარტიებს. Ანუ უკვე 70-იანი წლებიდან დომინანტი, მეგობრებო, გახდა უსაფრთხოების და სამხედრო საკითხები. არიან პარტიები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ თქვათ, ასე თქვათ, მიწა უნდა გავიღოთ ჩვენ მშვიდობისთვის. Land for peace. ხო, მიწა მშვიდობისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ 12 ებრაული არაბული სახელმწიფოთი გარშემორტყმული. Თუ ჩვენ გვინდა მშვიდობა, რაღაცა უნდა დავთმოთ ესეთი შეხედულებების, ხომ, რომ შეუძლებელია მუდმივი ომის რეჟიმში ყოფნა. ისინი აი ეს უფრო მშვიდობის მომხრე ძალები, თქვათ, ემხრობიან პალესტინის თვითგამორკვევის უფლების რეალიზებას. უნდათ ისეთი სახელმწიფო შექმნა, სადაც დემოგრაფიულად ებრაელები ყოველთვის უმრავლესობა შეიქმნებიან, ამიტომ სურთ რომ აი ეს მშვიდობა უზრუნველყონ, რომ შიგნით ამ ხალხს კიდევ უფრო მეტად განვითარების საშუალება მიეცეთ. ეს არის ერთი უკიდურესობა. მაგრამ არის მეორე უკიდურესობა, რომელიც რელიგიური და ისტორიული ფაქტორებით ოპერირებს, ამბობს რომ ეს არის წმინდა მიწა, რომ ის არ უნდა დავთმოთ. თუ ჩვენ რამეს დავთმობთ არაბების სასარგებლოდ, ისინი ფიქრებენ რომ ჩვენ სუსტი ვართ, ისინი მხარს უჭერენ თქვა ეგრეთ წოდებული დასახლების პოლიტიკას.
anu palestinurad ert dros palestinurad miçneu teritoriebze ძალიან კონფლიქტურ ხაზებთან ახლოს ხელს უწყობენ ებრაელთა დასახლებების მოწყობას და თქვათ განსახლების გაფართოებას ებრაული მოსახლეობის. Ანუ ნახეთ ეს ორი ძირითადი იდეოლოგიური პოლუსი არის ბევრის დაპირებით ისრაელის სახელმწიფოში. Ერთ მხარეს არიან შვიდობის მომხრები და შედარებით უფრო რბილი პოლიტიკის მომხრეები შედარებით ხასუსვამ, მაგრამ მეორე უკიდურესობას ქმნიან შედარებით უფრო აგრესიულად, ქორულად განწყობილი ძალები. Და რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ, ისრაელის პარტიულ სისტემაში ეს სოციოეკონომიკურ სუბკულტურებად, სოციოკულტურულ სუბჯგუფებად, ქვეჯგუფებად დაყოფა განდამწყვეტი მნიშვნელობის არის. Და კიდევ ერთი საკითხი, რასაც მე მინდა გაუსვა ხაზი, აი ისრაელის პარტიულმა სისტემამ გაიარა სამი მნიშვნელოვანი ეტაპი. Პირველი ეტაპი იყო, თქვათ, 1978 წლამდე, როდესაც შრომის პარტია იყო დომინანტი, როდესაც შრომის პარტია იყო უალტერნატივო, როდესაც შრომის პარტია მარტო არა, მაგრამ დომინანტურად მართავდა ქვეყანას. სადაც შრომის პარტიას ალტერნატივები კი არ ჰქონდა ირგვლივ. Სხვა პარტიები წარმოადგენდნენ შრომის პარტიის პოლიტიკის შემსწორებლებს. Ისინი კი არ ამბობდნენ და პრეტენზიაც კი არ ჰქონდათ ყოველ შემთხვევაში რეალურად მათ ვერ ექნებოდათ პრეტენზია 1978 წლამდე შრომის პარტიის ჩანაცვლებისა სხვა პარტიებს. Სხვა პარტიებს ჰქონდათ მხოლოდ ის პრეტენზია, რომ შრომის პარტიის პოლიტიკას შევასწორებთ ჩვენი გემოვნებისამებრ. იმიტომ რომ შრომის პარტია, ხო გითხარით მე, რომ ცალკე სახელმწიფო იყო. სახელმწიფოს ნიშნები ჰქონდა მას, სანამ თვითონ ისრაელის სახელმწიფო შეიქმნებოდა. Პროტო სახელმწიფოს ნიშნები ჰქონდა, ანუ მოცული ჰყავდა მთელი სფერო, მთელი ბიუროკრატია, მთელი მომსახურების სფერო, სოციალური სისტემები, კეთილდღეობის სისტემები. Და ჰყავდა ლეგენდარული ლიდერები, ხო, დავიდ ბენგურიონი, გოლდა მეირი, ლევი ეშკოლი, სხვები და სხვები და ეს პარტია 78 წლამდე იყო ასე ვთქვათ, უალტერნატივო, ერთი პარტიის დომინაციის ეპოქა გაიარა ისრაელმა, ხომ? ისინი დომინანტები იყვნენ არა მხოლოდ ელექტორალური თვალსაზრისით, არამედ სოციოლოგიურადაც, ანუ მათი დასაყრდენი სოციალური ფენა ყველაზე მრავალფეროვანი იყო საზოგადოებაში და რწმენა წარმოდგენების თვალსაზრისითაც დომინანტური იყო შრომის პარტია, ანუ ხალხს ჯეროდა, რომ ეს არის აი ამ პარტიის ეპოქა. ეს არის აი ამ პარტიის მისია. ისრაელის სახელმწიფოს შექმნა და მისია აი ამ მომებიდან გადარჩენა. მაგრამ მე ჩვენ განვიხილეთ, რომ თქვათ გაიზარდა ალიათა რაოდენობა, ანუ ახალ-ახალი სოციალური ჯგუფები გაჩნდნენ ისრაელის საზოგადოების შიგნით. სოფლიოშიც ნეოლიბერალური ექსპერიმენტი განვითარდა. მემარჯვენე ძალებიც ეთნაკლებად გაძლიერდნენ. Და თქვათ 1978 წლიდან უკვე საუკუნის ბოლომდე ისრაელის პოლიტიკაში იწყება ეპოქა, ორპარტიული მართველობის ეპოქა. Უფრო სწორად რომ თქვათ, ორ ბანაკიანი მართველობის ეპოქა. ისრაელის პარტიული სისტემა აი ამ პერიოდში 78-დან დაახლოებით 20 საუკუნის ბოლომდე გაიყო ორ ძირითად ჯგუფად. ლიკუდი, თავარი კონსერვატიული ძალა და მისი მომხრეები, მასთან უფრო ახლოს მყოფი პარტიები, მემარჯვენე პარტიები ძირითადად და ავოდა, ანუ შრომის პარტია და მასთან უფრო მეტად ახლოს მყოფი პარტიები. Და ამ ეპოქაში ისინი ენაცვლებოდნენ ერთმანეთს, ხო? მენახემ ბეგინი გახდა პრემიერ-მინისტრი, მერე შიმონ პერესი იბრძოდა პრემიერ-მინისტრის პოსტისთვის, იქ იცხაკ რაბინი, ბენიამინ ნათანიაჰუ, ძირითადად აი ამ ავოდასა და ლიკუდის ბანაკებს შორის მიდიოდა ბრძოლა და პატარ-პატარა პარტიებიც ცდილობდნენ აი ამ თავარ ორ ღერცთან დაკავშირებას, მარჯვნივ ლიკუდთან, მარცხნივ შრომის პარტიასთან. სხვათა შორის ერთი უცნაურობაც ახასიათებდა ისრაელს. ეს პერიოდი იყო ძირითადად 90-იანი წლები. 2001 წლიდან უკვე ეს კანონი შეცვალეს, თუ არ ვცდებით 2003 წლიდან.
Moklet დაახლოებით 10 წლიანი პერიოდის განმავლობაში მე საუკუნის ბოლოს ისრაელი იყო ერთადერთი სახელმწიფო მსოფლიოში რომელიც პრემიერ-მინისტრს ირჩევდა პირდაპირ კენჭისყრის გზით, ხო? Იმიტომ რომ აი ეს ქარიზმული ლიდერები, ორივე ბანაკის მთავარი წამყვანი ფიგურები ცდილობდნენ თავიანთი ასე ვთქვათ უპირატესობის და ლეგიტიმაციის უფრო მაღალ ხარჯზე organizebasa da mopovebas. Magram nahet ra khdeba uqe 2000-iani tslebidan. 2000-iani tslebidan iqeba ais epoka, romelzets chven visaupret. Anu es simtsqobre. Orpolusianoba. Bevri mizezis gamo. Sozialuri jqupebis tsulebis gamo, mediisa da taramedrove teknologiebis ganvitarebis gamo. Personalismis ხარისხის მატების გამო და სხვა მსგავსი მიზეზების გამო თქვათ უკვე 2000-იანი წლებიდან იწყება ეს ფრაგმენტაცია და დღეს ჩვენ გვაქვს ისრაელში ესეთი ფრაგმენტირებული სისტემა სადაც მარტო სოციალური ჯგუფები იდეოლოგიური შეხედულებები და სხვა მსგავსი ფაქტორები კი არ წყვეტენ ეს იმისას თუ ვინ იქნება ხელისუფლებაში, როგორი კოალიცია გვექნება, ორი ბანაკი კი არ არის, ან ერთი დომინანტური პარტია კი არ არის, გვაქვს აი ეს ხუთი ბანაკი და მასში შემავალი სხვადასხვა პარტიები, სხვადასხვა ძალები და ეს სოციალ-ეკონომიკურმა ტრანსფორმაციამ, კულტურულმა ტრანსფორმაციამ, ახალმა მიგრაციებმა, ტექნოლოგიების განვითარებამ, ქარიზმამ და მისმა მატებამ და თვალსაჩინოებამ საზოგადოებაში. Მერე იყო იქ 2000-იანი წლების დასაწყისში დიდი სოციალური პროტესტები, ისრაელ-პალესტინის კონფლიქტის გაუთავებლობამ და მისმა მუდმივმა სხვადასხვანაირმა გამოვლინებებმა. აი ამ ყველა ფაქტორმა სწორედ აი ესე დააყო დღეს ისრაელის პარტიული სისტემა და რო შევაფასოთ ეს ფრაგმენტირებული და მრავალნაწილად დაქუცმაცებული სისტემა. ერთის მხრივ, მეგობრებო, ეს არის სისტემა, სადაც ყველაზე პატარა ჯგუფსაც ყველაზე ცირერიცხოვან ჯგუფსაც კი აქ გავლენა პოლიტიკურ პროცესებზე. Იმიტომ რომ ბარიერი დაბალია, ბევრი პარტია, ყველა სოციალ-კულტურულ სუბკულტურას, სოციო-ეკონომიკურ სუბკულტურას თავისი წარმომადგენელი ყავს. ყველაზე პატარა ჯგუფის ხმაც კი ფასობს ერთის მხრივ და ეს არის ძალიან დიდი მახასიათებელი, დადებითი მახასიათებელი ისრაელის პარტიული სისტემისთვის, რომ არის პლურალისტული, მრავალგვაროვანი, ყველასთვის ღია, ყველას უშვებს თავის შემადგენლობაში, ისრაელის სახელმწიფო შიგნით გულისხმობთ. მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ მივიღეთ მეორე შედეგიც. კერძოდ, აი ახლა ბოლო ორი წლის განმავლობაში ისრაელში მეოთხე არჩევნები გაიმართება გაზაფხულზე. წარმოიდგინეთ, მუდმივ რიგგარეშე არჩევნების პირობებში ცხოვრობს ეს ქვეყანა. Ratom, იმიტომ რომ კოალიციები შედგებიან ხოლმე 5 და 6 პარტიისგან, ხანდახან 7 და 8 პარტიისგან. Ანუ მრავალწევრიანი სამთავრობო კოალიციები იქმნება და ამ კოალიციის შიგნით სხვადასხვა ძალებს შორის შეთანხმება ხანდახან ვერ ხერხდება. Ხანდახან პატარა პარტია კოალიციაში მოხვედრილი თავისი რამდენიმე კნესეთის მანდატით აშანტაჟებს ხოლმე უფრო დიდ პარტიას. ან რომელიმე სხვა ბანაკიდან ამ კოალიციაში მოხვედრილ პარტიას. ასე რომ ისრაელის პარტიული სისტემა რო შევაჯამოთ ჩვენ, ხასიათდება აი ამ ორი გენერალური და უნიშნულოვანესი ნიშნით. ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს მრავალფეროვნება, ინკლუზია, ისრაელის შიგნით ინკლუზია და ნებისმიერისთვის შანსი, რომ პოლიტიკურ პროცესზე ქონდეთ გავლენა და მეორეს მხრივ გვაქვს აი ეს სიმყიფე კოალიციებისა. სიმყიფე პარტიებს შორის ურთიერთობისა. ძალიან ბევრი რიგ გარეშე არჩევნები დროდადრო.
Dar როგორც ყველა პარტიული სისტემა, ასევე ისრაელის პარტიული სისტემაც გარკვეული ტრანსფორმაციის გზას გადის ამ ეპოქაშიც, კრიზისების ეპოქაშიც და ჩვენ შეიძლება რამდენიმე წელიწადში კიდევ მოგვიწიოს ლექციის ჩაწერა ისრაელის პარტიული სისტემის შესახებ და უკვე ჩვენ საქმე გვექნება სრულიად განსხვავებულ მახასიათებლებთან. შეიძლება გქონდეს სრულიად განსხვავებულ მახასიათებლებთან. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მე შევეცადე, რომ როგორც პარტიების მკვლევარს რამდენიმე ცენტრალური საკითხი განმეხილა თქვენთან ერთად ისრაელის პარტიული სისტემისთვის დამახასიათებელი რომ არის. მე არ მაქვს პრეტენზია, რომ თქვათ ისრაელს და პალესტინის კონფლიქტს ვიცნობ კარგად, ამიტომ ამ კონფლიქტის შესახებ თქვათ საკითხები არ შემომიტანია ჩვენს მსჯელობაში ისე დაწვრილებით, მხოლოდ თეზისის სახით ვახსენე, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი მიზანიც. Რომ თუ გვინდა რომ გავიგოთ გადაწყვეტილების მიღების მექანიზმი, მხოლოდ საგარეო პოლიტიკას და უსაფრთხოების პოლიტიკას არ უნდა უყურებდეთ და უნდა ცდილობდეთ გავიგოთ სტრუქტურა, რისგან შედგება ეს საზოგადოება და ამ საზოგადოების შემადგენელ ნაწილებს აქვთ თუ არა თავიანთი პარტიები და თუ აქვთ როგორ ურთიერთქმედებენ ერთმანეთთან და როგორ გადიან აი ამ ტრანსფორმაციის და გარდასახვის გზებს. ახლა მე დავიმუშავებ ყელებს, გავიკეთებ პირბადეს, დაგემშვიდობებით და გამოვთქვამ იმეც, რომ დადგება ის სანატრელი დრო, როდესაც იორკ ჰენლეს აუდიტორიაში მარტო არ ვიჩდები და თქვენს ჩემთან ერთად იქნებით, ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, ვისაც გარკვეული ინტერესი გაქვთ და ერთმანეთთან კითხვებს გავცვლით, კითხვებს და პასუხებს გავცვლით და ვიმედოვნებ, რომ ოდესმე დადგება დრო, როდესაც მე პარტიულ სისტემაზე ვისაუბრებ, მაგრამ ჩვენთან ერთად იქნებიან ისრაელის პოლიტიკის ნამდვილი კორიფეები შევსწავლის თვალსაზრისით და ისინი უკვე არასტრუქტურულ და აი ამ სისტემის დონეზე, ლანდშაფტის დონეზე კი არ გაგვაცნობენ ისრაელის პოლიტიკური ცხოვრების თავისებურებებს, არამედ შევლენ უფრო ღმად და უკვე დღის წესრიგის დონეზეც გვესაუბრებიან ერთ ორ საკითხზე. დიდი მადლობა, კარგად ვზანდებოდეთ, ბედნიერ დღესასწაულებს გისურვებთ.